ეროვნულ ბიბლიოთეკასა და საავტორო უფლებათა ასოციაციას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმი მიზნად ისახავს საქართველოში საავტორო უფლებების დაცვის ეფექტური მექანიზმების შემუშავებას. მემორანდუმს ხელი ეროვნული ბიბლიოთეკის გენერალურმა დირექტორმა გიორგი კეკელიძემ და საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციის თავმჯდომარე გიგა კობალაძემ მოაწერეს. პატრონისტიებებს პრეზენტაციებს ელექტრონულ ბაზა ყველა შემთხვევაში მოითხოვს რეგულირებას საავტორო უფლებებთან დაკავშირებით და ჩვენ გვინდა პირველ რიგში ბუნებრივია ამ თვალსაზრისით მოვაწესრიგოთ ურთიერთობები ჩვენ გავლით კონსულტაციებს ძალიან მაღალ დონეზე თქვათ ევროკავშირის წარმომადგენლებთან და ასე შემდეგ ამ თვალსაზრისით და გარდა ამისა შევიმუშავოთ ერთობლივ პროგრამებს დღემდე ეროვნული ბიბლიოთეკას აქტიურად ჩაერთვება საავტორო უფლებების დაცვის პროცესში და ეს საბოლოო ჯამში პოზიტიურად აისახება თითოეული ავტორის მდგომარეობაზე. მოხდება ყველა იმ პროექტის განხორციელება, რაც დაკავშირებულია ეროვნული ბიბლიოთეკასა და ასოციაციის ერთობლივ პროექტთან.